დღეს ჩვენმა გუნდმა უკრაინაში მსოფლიო ბანკთან, ევროკომისიასთან და უკრაინის მთავრობასთან ერთად გამოქვეყნა ერთობლივი ზიანისა და საჭიროებების სწრაფი შეფასება. ეს აჩვენებს, რომ მომდევნო 10 წლეულის განმავლობაში აღდგენისა და რეკონსტრუქციის ხარჯები დაახლოებით 486 მილიარდ დოლარს შეადგენს. ერთი წლის წინ 411 მილიარდი დოლარი იყო. ეს 2022 წლის ომის ესკალაციის შემდეგ მესამე შეფასებაა, რომელშიც აღნუსხულია საცხოვრებელი, სატრანსპორტო, ვაჭრობის, მრეწველობის, ენერგეტიკისა და სოფლის მეურნეობის სექტორები. ესენი ყველაზე მეტად დაზარალებული სექტორებია. უკრაინაში ომის გამო დაახლოებით 2 მილიონი ონის სახლი დაზიანდა ან განადგურდა, რამაც გავლენა მოახდინა უკრაინის ყველა საცხოვრებლის თითქმის 10%-ზე და შეაფერხა აღდგენითი სამუშაოები.